აბა სინათლისკენ მოიხედე ჩემო ლამაზო. აბა ეხლა ვნახოთ ჩვენი სილამაზე. აწიე ბიჭო, აწიე, აწიე. აი ეს ფანჯარა, აწიე. გოგი. აი სახვევს რომ აიხსნიან, რა უნდა უმღეროთ, გახსოვს? მახსოვს ისავე, თოლია, აი ესე, აი. შემოხტი და გამიფრინდი, როგორ თოლია. ე, სად მიდიხარ ბიჭო? აი ჩდი დაწიე დაბლა, დაბლა დაწიე, დაბლა. ო, მოდი, მოდი. დაბლა. კიდე, კიდე, კიდე. კარგია, ო, კარგი. აგე. ბიჭო. აბა უყურე. მამი. ამან მე მგონი მთლიანი კაპიტალკა გაიკეთა, ხო ბიჭო, ფეხები ნახე, ბიჭო, ფეხები ნახე. ე. დედა? აი. რა იცი მამი რა იყო კაცო? ჰა? აბა უყურე. ჰა? ციო, შენ ხარ? ვაიმე რა წესია ეს ფანჯარაში რო იყედებიან? დაიცა კაცო, დაიცა, ეს დედა თქვენი არ არის. აი ეხლა შემომყავს ციალა. ჰა? აბა უყურე. ჰა? აჰა. აბა ეხლა ციო. გავაგიჟოთ ბაკურა. დედი! ციო! შენა ხარ? ე. ეგ ჩაიბარეთ. ეს არის კაპიტალკა გაუკეთაო? ჰა. ისევ ეგეთია მამი. ხო, ციო. ბაკურ. ვერ მიცანი. რო გიცანი, იმიტომ წავიდეთ ამის კარგი ცნო. მამი მაინცა თოლი არ უმღერო. თოლი არა, ცუცურა კი არ გინდა. დაწიე ბიჭო დაბლა. წადი თქვენი დედაც მო. დაწი ბიჭო დაწიე დაბლა. ქალი კაცო. აი თქვენი. ვაიმე, ექიმო, ვერ მიცნობ. ეხლა ეს ზადადო, აქ უფრო მოუხდება თუ აქეთ, ნუ აღარ ვიცი. მე საჭმელი შილო გემრიელი უნდა იყოს, ლამაზი კი არა. ხო, ლამაზი დღეს ჩვენ ვახშამზე მარტო ციო იქნება. ვაიმე მაშინ მოკვდეს გოგიას ეთერა. ეგ ღა მაკლია. მიიხო სად არის შილო აქამდე? არ აინტერესებს ახალი ციო? ა? დაიცა, იგე ურეკავ ეხლა გადის. მიხო, სადა ხარ ბიჭო? მოდი დროზე, სადაც არის ციო უნდა მოვიდეს. იმე. რაო, რაო. ამის გახო წესი არ ლაპარაკს ვერ გაიგებ. მოკლედ, მიხო ვერ მოვა და ჟიურის ერთი წევრი გამოგვაკლდა. არა უშავ რა, ჩვენ შევაფასოთ, ხო? არა. ციო. გადადე ეს ოპერაცია. უიმე, ისევ იგეთია და. ციო, ვაიმე, კი ვერ გიცანი, რა ლამაზად გამაიყურე. ვაიმე, ეს ჩემი დედამთილი ციალაა, ძლივს ვიცანი, კაცო. მართლა მეუბნები გოგოებო. მე მარა, ციო, ძალიან მოგეხშდა ეს პლასტიკური ოპერაცია. და აი სულ სხვანაირი ისა გაქვს. რა ქვია გო იმას, რა ჯერდება ქვია? ისა, აურა, აურა. ხო, აურა, აურა და აი ეს თვალი, ტუჩი, ხო? ხო. რა ვიცი გოგოებო, ბაკურამ კიდე როგორ მაგინა? რაში გადაყარე მაგდენი ფულებიო? მანქანა მაინც მეყიდაო, მამინდომა ბიჭმა მანქანა. ერთი დაინახე, ერთი დაინახე, უმადური ეგ. ეხლა ამ სილამაზეს მანქანა შეედრება? ჰა? არ მატყუეებთ გოგოებო. ციო, ციო, რას გატყუებთ გოგო? აბა სარკეში ჩაიხედე, სულ სხვანაირი ხარ. ჰა. მე სარკეში დიდხანს არ ჩაახედო, თორემ გაბზარავს. გაგბზარავ მე შენა.. ეს ის არ არის ირანელები რო ეძებდნენ მოსაკლავათა. აი წაში შუქი წავრი შენ. წამომაყვიდ ხო. აი გაი. მორე. სალამი ძმებს. გაუმარჯოს. სალამი. მოკლედ ძმებო. ბევრი ვიფიქრე რა და ერთი დიდი საქმე უნდა დავიწყოთ. სანდო ხალხი მაგიტო შეგკრიბეთ. გქონდეს თქვენი იმედი თუ არა? ჩემი იმედი ჩემს არა ანუ. დაიწყე. მქონდეს რა. ო, აი ახლა ყველა ხო არ შევეკრიბებოდით. ხო და ერთი თხოვნა მაქვს. კაროჩე თავიდან შეფასებებს თავი დავანებოთ. ჯერ მაცალეთ. კარგი? კი ბატონო, რა უნდა. მოკლედ, დავიწყოთ? კი, ხო, რა უნდა დავიწყოთ, კი. ისა და ყავის საშუალება გვაქვს? ყავა როგორ არ გვაქვს კაცო? ჟანა! რა? ვინ ჟანა? ვინ ჟანა? რა ჟანა? მიხო. მე რა გტხოვე შენ? არავით არის ჟანა. რა ჟანა შენ ჩემისა შენ? ეხლავე გავუშვებ. ეხლავე გავუშვებ. ჟანა! ჟანა! გადი საწვავის კარაბიდან და მერე მოდი რომ დაგიმალე! $100 დაგიდები მანდა ჩაიდე ჯიბეში და წადი სახლში. ტუფტაზე თქვიას, ტუფტაზე არიფი რო არ მეგონოთ ამას ჩვენ ეს ჟანა და ფული ისე ვახსენე მე ტუფტაზე. მზათა ვართ მოკლედ. მოკლედ. არა, უნდა უჩივლო იმედი მსა. უნდა უჩივლო. ციო, ისევ ისეთი ხარ და მაგაზე ხო ვერ უჩივლებ ექიმსა. აი გოგო მეც მეცინება, მაგრამ ვერ ვიცინი, აი ტუჩები თითქოს დაჭიმული მაქვს, ეგეც შეგრძნება მაქვს. არაფერი შეცვლილაო და იგი ტუჩები ხო დაგჭიმვია გო. და რაო ციო, ბაკურამ რო დაგინახა რა გითხრა? რაო გოგო მაგინა ერთი მაგრათა. ექიმის მაგივრათა. კარგი, ციო, ბაკურა ისეთი ყოჩაღია, რომ ექიმის გინებასაც ვაასწრებ და შენ მაგაზე არ იდარდო, არა. შენ კიდე რა განერვიულესა, პირველად გაგინა ბაკურამ და უკანასკნელათა, ა? ციო, ემოციური კაცია, კაცო, ვერ ეგუებიან კაცები ამ სიახლეებს, ხო იცი არა? ეგ უმადური ეგა. მანქანა რიღათი ვიყიდო. არა, არა აქვს, გო, კაცებს სილამაზის აღქმა არა აქვთ. აბა რა, ხო, ოპელ კორსას აღარა სჯობია ციალა, ა? ეთო ისევ დამცინი ის ბებო შენი არა. არა, კაცო, არა. ციო, წავიდეთ ეხლა ჩვენა. ბაკურა მოგიხდის ბოდიშს. მიხვდა რომ სწორად არ მოგექცა. წავიდეთ, ხო? არსადაც არ მოვდივარ. აი სახლში რო არ მივალ არა, ბაკურა კარგად მიხვდება რა დაკარგა მაგანა. ხო, ციო, მაგრამ მერე უფრო გაგინებს და. ფეხებზე არ ამკიდია. იგინოს რამდენიც უნდა. არსადაც არ მოვდივარ. აი აქ ავრჩევი მე. ვაიმე, გაგიჟდება გო მიხო. არა, სიხარულით გაგიჟდება, ციო, აქ რო ირჩევი. იმე მართლა. კაცო, მარა, დავრჩეთ. აი აქ გაგიშლი, ტახტზე გაგიშლი, ციო. ციო, აი შენისა და სილამაზის პატრონსა ტახტზე დაწოლა კი არ გეკადრება, მაგრამ აი ლეჟანკას ნაღდად აჯობებს. ეთო შვილო, მიდი რა დაურეკე გოგიტასა. რა ვიცი, წეღან ვურეკავდი და მითიშავდა. შეხვედრაზე არიან ეგ და მამა. გოგიტაც როგორ ვანერვიულე, შვილო, მოუკვდეს მაგას დედა, როგორ ვანერვიულე. შაბი ამანი ყოველთვის ჭირდება კახეთს. ეგრეა? ეგრეა, კი, ეგრეა, ხო, აბა შაბი ამანის გარეშე კახეთი არ ვარ განამეტანი. არა, ეგრეა და თქო ჯიმა? ხო, ეგრეა, მე მრე. ხო და კაროჩე ეს შაბი ამანი შემოაქვთ ვიღაც როჟებს. გზა უჯდებათ მაგარი ძვირი, გაიგე? ხო და ფასს კიდე ასამაგებენ და ისე ყიდიან ძმაო. ანუ ხო. თქვენს კისერზე გულაობენ ბიჭო, მდიდრდებიან. კარგია ეხლა ეს? მაგათ იდე და ყ ჰა. მაიცა. მოაგინებ. იქ ერთი ორი კაცი ჩემი ახლობელია და არ შეაგინებ. კარგი ბიჭო, დაცხადე. კაროჩე, მომისმინეთ. ეხლა თურქეთში ხო. ვინც ამ საქმეებს ხოდავს. ერთი კაი კაცია რა ვიცნობ რა. ხო. ხო და მაგის საკონტაქტო პირი ვინც არის აქ. აქ. იმასაც კარგად ვიცნობ, ვახლობლობ რა. კაროჩე პატივს მცემს. აჰა, აჰა. ეხლა ჩვენ რა უნდა ვქნათ? მთავარია რომ კაროჩე აი შემოტანის იაფი გზა მოვიფიქროთ. დანარჩენზე ატვიჩაი ვარ მე. ანუ ეხლა იაფი გზა არის მოსაფიქრებელი, ამას იძახი შენ, ა? კი. ისა რა ქვია? მოიცა ერთი წუთი. ესე იგი თურქეთიდან საქართველომდე. თურქეთიდან საქართველომდე. უნდა ვნახოთ მახსოვს. ჰა? ერეფი რა, მამლუქი გამახსენდა საიდან რა. ხო. თურქეთი, საქართველო. ბიჭო, ხო. ი ფილმი როა. რა ქვია, ჯო? однажды в Америке. გახსოვთ ეგ? ხო, კი, როგორ არ მახსოვს? კი, როგორ ეპოქალური ფილმია ძმა. ხო. მემრე თუ ეგრე, აბა იქა ყველაზე მთავარი მომენტი რა არის იქ? ბოზებში რომ მიდის, ის რომ მიაქვს, რა ქვია, ნამცხვარი რომ ჭამს. აი, ბიჭო. ეგა მაგარია, მაგრამ პირველ ფულსა როგორ აშოურობენ, აბა? გახსოვთ? მე მახსოვს, მიხოს ვენაცვალე, მე მახსოვს. აბა გამოუშვი. მაგათ ვისკები შემოაქვთ კაცო, ვისკები. მართალი ხარ. ხო და როგორ შემოაქვთ იცი? როგორ? ჯერ წყალში ჩაძირავენ ჩაძირავენ წყალში. ხო და მერე რომ ამოტივტივდება ხო? მერე შემოაქვთ კაცო ის. მართალია. ეხლა ჩემი იდეია. ხო, აბა? აი მდინარეებში რო პლასმასის ბოთლები ყრია და მთელი ცხოვრება რო ტივტივებს, აი ცუდი ხალხის ჩადენილ ამბავზე გეუბნებით, რომ ისორიან აი ეგრე წყალში. კი, რამდენიც გინდა, აი ლიტრიანები, 2 ლიტრიანები, 15 ლიტრიანები, 20 ლიტრიანები, კი, რამდენიც გინდა, მერე? მერე ისა რო მტკვარი საიდან მოდის? მე რა ჩემი ფეხები ვიცი. ისე უწიგნურო შენ, თურქეთიდან მოდის, თურქეთიდან. მართალია ეგეცა. რა ფერია შაბი ამანი? შაბი ამანი არის არზე არა ვარ, რა ვიცი. ცისფერია. ცისფერია, ხო. მაგა გეუბნები. ხო, ცისფერია. მერე ჩაყარე თურქეთში ი ბოთლებში ცისფერი შაბი ამანი და ჩამოვა საქართველომდე. არც ფული დაждდება და არაფერი. კი, და ბიჭო. ჩამოვა. ო, ჰა, აბა როგორია? მაგარი ხარ. ბრავო! ჯიგარი! როგორ მოიფიქრა რა? რა მაგარია, რა მაგრა კარგი ხარ, აბა. ძალიან მაგარია. რა ბიჭო. შენ რა და შენ რა სიტყვი კოლა? რავი, აბა ხო მოგვარდა და ჭამოთ მაგ დედაცვათი. დაიცა, ბიჭო, ჭამაზე რო ხარ შენ არა. კაროჩე, ხვალე ეს კაფე არ უნდა გაიღოს. რას ქვია კაცო არ გაიღოს? აბა მე თავი რითი მიჩინო კაცო? არ გაიღოს მეთქი. არ გაიღოს ამის დედა ოთხი ამის. მშვენიერა მამაისამა გული გამიხალისა. კაცო, რა გაყვირებს? ციალას აიძინავს იქ? აგი ბიჭი ეხლა დილაში ეგრევე რა. ძინა რა მაგა რა, შეიხსნა ბინტები ჰა? შეიხსნა მარა. მერე ეხლა ვერ გავიგე, ავსოფი ლორენსა. სოფი ლორენს არა კიდე ეხლა მართხოვე. ეგ ასე კი მე რა აქ რა ეძინავს, რა ხდება? რაცა და ბაკურა მაგინა, ეს კიდე ნე გეებუტა და აქ დარჩა. ბაკურა მაგინა? ხო.ციოსა. ამამა. აგინა. ვერ დავიჯერებ მაგასა. აი ერთი პლასტიკურიო, შეიძლება ჩავხედუო. კარგი კაცო, არ გააღვიძო, სირცხვილია. სირცხვილი რა არის, განა იმას ავჟევი რო. კი. გოგო. რა? ამაი მე მგონი რიგმა არ მოუწია, ისე ვიგეთია რო უყურებ, ხა. გოგო, ეი, სოფი ლორენაო. ოიმე, მე ხო შენა ხარ? არა და ისე ისა სხვა არის. განა მე გავიგეთე პლასტიკურია. უნდა უჩივლო იმექიმსა. ეს რა დავმართა? ვაიმე, არ ვიციო, რას ალაპარაკობ? კაცო, შენი რა დახარ, იციო? ეხლა ახალი ნაოპერაციები ხარ და დაჯდება ნელა-ნელა რა. რა სერჯი ეხლა რა დაჯდება რა, ბეტონი დაასხეს სახეზე თუ რა ხდება, ვერ გავიგე. ვაიმე! რა იყო ქალ? ვაიმე, ეს რა მიქნა? არაფერი ციო, სანერვიულო არ არის. ეხლა პერედოკს ჩავარემონტებ, ცოტა გაიგე და წინ კიდე შიტოკს მოგამაგრებ პლასმასჩიკთან და ეგ იქნება. ვაიმე! კი არ უნდა ვჭამდე, მაგრამ მადამ უნდა მქონდეს დაკარგული წესითა, იმის თანასაქმეს ვადგავართ, ხო? გინდა გითხრა როგორ საქმესაა? ნანულ, არ გაინტერესებს. გინდა გითხრა ქალო? არ ამკითხო იცოდე. არ ამკითხო მეთქი ნანულ. რა გინდა კაცო არ ძგე კითხები? რათ არ მეკითხები მე, უინტერესო ხარ. თუ იცი რომ მაინც არ გაგვთქვამ საიდუმლოსა. კოლა, მე ჩემ ძმას ვდარდობ. ამდენი ხანია დაკარგულია კაცი და არაფერი ისმის კაცო. გამოჩნდება ნუ გეშინია. თუ არ გამოჩნდება მაგის არ ხარ კიდე. ახალ ძმას გიყიდი იმის რა საქმეს ვადგავარ. არ გაინტერესებს რა საქმესაა? ნანულ. არ გაინტერესებს მეთქი? არ გაინტერესებს რათა მაქვს ასეთი ნერვიული სახე? კაცო, სულ ეგეთი სახე არა გაქვს? არა, სულ ასეთი სახე არა მაქვს. დღეს განსაკუთრებით ვნერვიულობ. გინდა გითხრა რა საქმე მაქვს? გინდა გითხრა ქალო? ხო, თქვი, ჰა. არა ვერ გეტყვი, შანსი არ არის, საიდუმლოა. ხო და მაშინ გააჩუმე და თორე დაგცხებ რაღაცასა თავში და დაგცემ ძირსა. მე რო დამწყებ რა, ვიგა გააკეთებს იმ საქმესა. რა საქმესა კაცო? დაინტერესდი არა? არ გეტყვი. წავედი მე და ტყუილა არ ამკითხო სად მიდიხარო, საქმე მაქვს. არა, აქ რაღაცა ისე უნდა მოვაწყვეტო, რომ ყველა ერთად დავჯდეთ კარგად. მე არასდროს არ ვიცი, მას რა ჩამოვადგა, ასე იყოს. აქ დაждდება ბატონი მიხო. ამ სკამზე დავაჯენ მე ვახოს. ის დიდი კაცია. აქ დავჯდები მე, რომ რატო იცი მიხოს რომ მოუყურო კაცო რამე რომ შემეშალოს ლაპარაკში მანიშნებს მიხო მიცის. აბა, აქ დაждდება კოლია. კოლია დაждდება აქ. ისე ნამეტანი კაი კაცი ჩანს ეს ვახოა. ხო. გუშინ კაცო ისე კარგად გადამიხადა რომ ნამეტანი კმაყოფილი დავრჩი. მაგრამ დღეს რომ მოშივდებათ ახლა დღეს რას იზავს ახლა ნეტავი ა? იმ გუშინდელ ფულს ჩამithვლის? ახლა წუწურაქობა კი გამომდის, მაგრამ უხდება ბიზნეს წუწურაქობა. ო, როგორ ხარ მოგებაშვილ ხო ხარ მაგათ ბიჭო, პირველი რომ მოდივარ ხოლმე, არ მეკუთვნის პრემია არა აქედან არა იმიდან არა საქმიდანა. რა მიაყარე ბიჭო? ცოტა პაუზა გააჩერე სალმე პაუზა. რომელ კითხვაზე გიპასუხო ხო უნდა ვიცოდე კაცო. მითხარი რომელი გინდა? კაი, მაშინ როგორ ხარ აბა? მაგაზე გიპასუხო? ხო. კარგად აბა, შენ როგორ ხარ? რავი, ხოშიანად. ხოშიანად ხარ, ხო? ბიჭო, ხო. ის რო არის ყავაწრუბია თბილისელი. ხო, ვახო. ხო, ვახო. ეგ ცოტა რაღაცნაირი კაცი კი ჩანს, მაგრამ მე მგონი რომ საქმოსანი კაცია, ჰა? რა ვიცი მე კოლას ვენაცვალე. რა გითხრა მე, ჰა? საქმე მან მისმან გამოაჩინოს ეს შენი ბატონი ვახო, ხო? ხო, მართლა. აბა. ხო. უი, მოზაჯი, ბატონი ვახო, მოზაჯი. ბიჭებს სიცოცხლე. ტუფლები გვიჭერს, ხო? ხო. არა, საფულში რაღაცები იცი. მაგრამ არასწორ ადგილებში იძახი. სიცოცხლე ბიჭებს! ტო გვიჭერს ტუფლები. ხო. ოჯახ. კარგად იცის. კაია, ხო? არა ვარ მაგარი. აგერ დავბრძანდეთ ვახვას ვენაცვალე და ბატონი მიხოც მოვა მალე, ბატონი მიხოც. მე კი დავჯდები, მაგრამ ხო. მოგეთ. ბატონი. არ შეგიძლია რომ აი ეგ მეგრული აქცენტი მოიხსნა. ვერა? რომ მოიხსნა მერე რა გავიკეთო კაცო? რა უნდა გაიკეთო? გაფილტრე ქართულად რა, ქართულად. ანუ თბილისურად. არ გეწყინოს ჩემო მოგებ, მაგრამ კი, თბილისურად. რა უნდა მეწყინოს მე ვახოს ვენაცვალე, მაგრამ გრამი არ მიცხოვრია კაცო თბილისში, გრამი არ მიცხოვრია. ახლა იქ კი მიცხოვრე მე რა ქვია იმაზე ევროპებში და იმეებში რა ქვია მოსკოვებში და ხარკოვებში, მაგრამ ჩელიაბინსკში ბრატ. ჩელიაბინსკში ვიცხოვრე ორი კვირა კი? მე არა მაქვს პრობლემა ძმაო, სიმონ არ ვიჭრები ბაზარში, თო ჩემი დედა. რა? ბა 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 ესე არ გამოაძმე. მე იმ კაცთან ხო. აი ეგრე ვერ გაბაზრებთ. აუ. ძმობას ფიცა ვარ, მაგრად ეხავს. ხო და შააყარე ნამსხვრევში. ყავას ხო არ დალევთ ბატონო ვახო, ყავას. ყავას? ხო. ყავას? ხო. რომელს? სილიანს. ნალექიანს. ნალექიანს, ხო. ორმაგი. ტკბილი? მაგრამ ლ არა, ლ თქვი? ლ. კაი, მომიტანე რომ უშაქრო. ე შეფეხება თუნათ ამოდენა უთხრები ამ ჩემისებს. გამამინახავენ ხოლმე საქმისა. აი თქვენი დედა კი ჰა. გამარჯობა, მიხოძიაო. გაგიმარჯოს. როგორ ხარ? რა რა. დედა ჩემი თქვენთან არის, არა? დედა შენი? ხო. არა. დაეცა კაცო, ეთუნა მაგ არიო და. მოიცა, ი ლამაზი ქალი, დედა შენი იყო? კი, ვერ ვიცადი, მაგი დედა ვატინია. კარგი რა, მიხოძიაო, კარგი რა, სულად მე კაიფები კაცო. ე ბიჭო. მამისმინე გაბრაზებულია? გაბრაზებული არის თუ მე რა ვიხლა მაგაი საჭორაოდ დაუჯდები ეხლა ციალასაა. აა, კაცო. აი მამეშვა ხო იცი ეხა გულზე შედა. მიხოძია. აა. გუშინ არაო თქვი და. ეს ვახო რასაც იძახის. ცოტა საშარო საქმე ხო არ არის იკა? შენ როგორ აიფიქრობ, ა? ო. რავი აბა ეხლა საშარო საქმეზე წაგიყვან შენა. ო. არა მგონია. თან არა და კაცო გამომძიებელი ხარ შენ ეხლა ბოლო ეხლა მე რავი რა საშარო რა საშარო. მამისმინე. ხო. მარად ჩემოგვაქვს ეგრე ჩუმად აი შაბიამანი, ჰა? გაუმარჯოე. მემრე! ო, მემრეო. რა ორას ძახი? რა ჩემო გვაქვს მეთქი ჩუმათა შაბიამანი. მაიხედე შენა აქეთ. ხო. იმიტომ რომ სხვამ არ შამაიტანოს და შამოიტანოთ ჩვენა. თანა კიდენა კაცო ეხლა მოწამლი პერიოდია, ჩემი წილი შაბიამანი უფასოდ ჩამხვდება. რა არის ამაში გაუგონარი? ო, მაგარია, ხო. ხო. ისე მიხოძია. ხო. მამისმინე აქეთა. ისე ხო. მანდა თუ რამე კანონსაწინააღმდეგო მოხდება, არა? ხო. ჩემ პროფესიაი ჩავრთავ საქმეშია, ხო? მე კიდე ნაიმყუ ჩავრთავ ეხლა საქმეში და მოგაყოლებ ჭიტლახსა. დადე მანდა. ო, აჰა. კარგი. კარგია, ხო. ყველაფერი კარგად იქნება მეთქი. ხო. ნუ გააჭირე საქმე. კარგი. მიდი დიდი ნუ მაცდენ აქ. მოვალ, ხო, მოვალ. ისედაც ამაგაზე ვნერვიულობდი, ეხლა ამას რო დამიმატა. რა საშარო უნდა იყვე? იყვე და იყვე, მაგი დედაც. აი კინოებში რო უყურებ რა, როგორი ლამაზები, როგორი სხვანაირები არიან პლასტიკურის მერე და მე რაღა დამემართა. ციო, იქნება მეორე პირი გადაგატაროს ექიმმა და რამე გეშველოს. ციო, არც ეხლა ხარ ცუდი, მაგრამ შენ თვითონ რო გულდაწყვეტილი არ იყო, იმიტომ. სულ ერთია, უნდა უჩივლო იმ ექიმსა. არა, არა, სულ ნანულას ბრალია. მაგან არ მირჩია. ხო? ჰა? სად არის ეხლა ეგ ნანულა რო აღარ ეკარება აქაურობა, იგო? ჰა, გადაწყვეტილი ამბავია რა. უნდა უჩივლო ჯერ ექიმსა. მერე გავეყარო ბაკურასა. მერე წავალ ამერიკაში. აი ეგრე მოვთხრი თვალებსა. აი ეგრე დაგაგვიანდა ციო. ადრე ახალგაზრდობაში უნდა გექნა ეგა. ჯერ უნდა გაყროდი ბაკურასა და მერე უნდა წასულიყავი ამერიკაში. უი, მერე ჩემ ახალგაზრდობაში სად იყო ამერიკა? ბაკურა ხო იყო? გაშორებოდი ბაკურასა. მოდი, შედი კაცო. აგე? შენი მზეთ უნახავი და შეურიგდი ეხლა. დავიბრუნო უკან მანქანიბული და შაურიგდები. მაგარი ნაშა რო დამდგარიყო, მაშინ ხო შეურიგდებოდი. მე რო დამდგარიყო რა, ვინ უშლიდა? რაში გადაყარა იმდენი ფული? ვიცოდი მერე, რა ვიცოდი? არა მჭირდება მაგისი შერიგება მოშორდეს აქედან. ძიო, კარგი ეხლა გაჩერდი რა, ბედი კარზე მოგდგომია. მოდი კაცო, აკოცე ციალა. იქნება და აი პრინცი რო აკოცებს ხოლმე, როგორც ზღაპრებში, ეგრე გალამაზდეს მერე, მოდი. ხო, ბაკურ, ოღონდ ჯერ ბოდიში მოუხადე. რა იყო, ვერ გავიგე, არ გიჩხუბიათ და არ შერიგებულ ხართ მერე? როგორ არ გვიჩხუბია? ერთხელ ძალიან მაგრად ვიჩხუბეთ ახალგაზრდობაში, კი? მერე ხო შერიგდით? შავრიგდით, თან ეგრე შავრიგდით, რომ გოგიტა გაჩნდა. ვაიმე, ხო და ბაკურ, არც ეხლა არ არის გვიანი მეორე შვილზე რო იფიქროთ თქვენა. ესე იგი. მიდი ეხლა მეთქი, მიდი, მოდი ბიჭო, წელი ნუ მოწყვიტე გოგოსა, მიდი. თქვენ დედაც. მოკლედ ძმებო, ერთ სერიოზულ კაცს უნდა შეგახვედროთ. ის მოაგვარებს ყველაფერს. მაგრამ არ ვიცი როგორ არის, იცი? იმანაც უნდა დაინახოს, რომ სერიოზულ ხალხთან აქვს საქმე, გაიგე? იქ არაფერი არ უნდა წამოგცდეს, აი რაღაცა სისულელეები არ უნდა წამოროშოთ, გაიგე? თბილისში. აი როგორ უნდა იყოთ, იცი? აი ტიპი რო შემოგხედავთ, უნდა დაენძრას და უნდა შერცხვეს, რომ აუ ეს რა მაგარი ტიპები არიან, აქამდე რატო არ ვიცნობდიო, გესმის? დაიცა კაცო. შენ რა თურქეთიდან შაბიამნის ჩამოსატანად გვიშვებ თუ ვაკეში საცხოვრებლად, ა? ჯერ თურქეთიდან შაბიამას ჩამოიტან. ხო, მერე იმდენ ფულს იშოვი, რომ ვაკეშიც მოგინდება ცხოვრება. ვაკეში არა იქ მამინება, ვაკე არა ის, ვაკე რა თვიდა. მაიცა. ოღონდ ჯერ აი ამ კილოებზე და რაღაცა სოფლის ელემენტებზე უარი უნდა ვთქვათ. იმ კაცს უნდა დავანახოთ, რომ სერიოზული ტიპები ვართ. მაიცა, კაცო, გასწორდით, რა არის ესა? იმ კაცს აინტერესებს რა სასტავი ვართ, ბიჭო, რისი გამკეთებლები ვართ, 100%-იანი შემსრულებლები რო ვართ. ეგ აინტერესებს, გაიგე? ბატონი ვახტანგი, მეც მაინტერესებს რაღაც. ჩვენ რომ ახლა იქ მივდივართ, რითი დავიმსახურეთ ერთი თქვენი ყურადღება? ო, მართალია ეგ, მართალი. ბიჭო. სუფთა ხალხი ჭირდება, სუფთა, გესმის? კი. და ეს ლუები და ეს კახური იმიჯი უნდა მოიხსნათ, ესე წინ ვერ წავალთ, სამუშაო გვაქვს ძმაო. ტო. სიმონ. კაროჩე, ჩემი დედას პიცა ვარ. ეგრეა, ხო? ხო, ეგრეა. ეგრე არ არის? ხო, ეგრეა. სიმონ, სიმონ, კაროჩე. ხო. ხო, ხო, ეგრეა რა. მიდი, მიდი. ეგ არის რა. ეგ არის. ნანუჩი. ნანუ. რა გჭირს თუ სად ჩაგეძინა? აუ, ჩემ თავს გაფიცებ, მიდით ხო რა? მთელი დღეა დავწანწალე, მაგარი მოშიებული ვარ. რამე კარგი კიშკი გააძრე რა. ხო, კარგად ახა არ ყოლა. აუ, მიდი გეხვეწები რა, მაგარი აჯაფსანდალი კუსკუსი ხო რა, ოღონდ ფრეში რა, ის არ მინდა, რაღაც კონსერვი ნოუ რა. კუსკუსას მოგცემ ეხლა თუ დაგცემ თავში რაღაცა და დაგამიწებ იცოდე. რანაირად მელაპარაკები? აუ, ჩემ თავს გაფიცებ, პროსტა დღეს ნუ ამახსნევინებ, ისეთი დაღლილი ვარ, პროსტა ისეთი დაღლილი ვარ, რომ აი მეტი რო არ შეიძლება რა. აი ეხლა თუ არ წავიძინე რაღაცა, ვერა ვარ კარგად არა, გამოვიძინებ და გეტყვი ხვალისთვის და ყველაფერს მოგიყვები რა. ძალიან მეძინება ჩემო ცხოვრება, ვაიმე დედა. აიმე. ხო მშვიდობა, რაღა მშვიდობა, ანგელოზივით მოყვარე, აი ისევ ანგელოზივით არის. ხო. მიხო და მარო. სხვის დანაშაულებზე არა ვხუჭამ თვალებსა და ჩემსაზე დავხუჭო. როგორ ჩავხეტო მერე კოლეგებს აფაქის თვალებშია ბიჭო. და ხუჭული თვალებითა. არა ჩვენ დავხუჭავთ. გამარჯობა ქალბატონო. მე ამათი მეზობელი ვარ, თქვენ ალბათ ეთოს და ქალი ხართ, არა? ჰა, სად არის მეთქი ციალა? მიხო სად არის? რატო არ გაიჩითა? ვენახშია კვიტავს. რა შევა? მიხო იმყოფება ზემოთ აღნიშნულ თავის ვენახშია, რომელიც იმყოფება თავის მფლობელობაშია და ატარებს საზაფხულო სამუშაოებსა. მარო, უნდა გაშორდე მიხოსა. მე კიდე გავშორდები ბაკურასა და მოდი წავიდეთ მე და შენა ამერიკაში. მე რა არ წამიყვანთ?